გასალმებით. ესენია ჩემი ნახატები. გთხოვთ შეაფასოთ თუ როგორ გამოიყურებიან ისინი. Მოდა მომწონდა მასტახინებით ხატვა. ყოველთვის როცა კი სადმე წავაწყდებოდი, ძალიან დიდი ინტერესით ვუყურებდი. შემდგომ გადავწყვიტე გამომეწერა მასტახინები და როდესაც ჩამომივიდა, მაშინვე შევუდექი საქმეს. პრინციპში გუშინ შემომაღამდა კიდეც, მთელი ღამე ვიჯექი და ვხატავდი. ვისაც არ გიცდიათ მასტახინებით ხატვა, აუცილებლად სცადეთ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ თქვენს მოგეწონებათ. მე კი უახლოეს პერიოდში ვეცდები უკვე გადავიღო ხატვის პროცესი და ახალი ნახატები შემოგთავაზოთ.